წინაპირა ჩვენ ვისაუბრეთ და მითხოვდეთ დღესაც გამოვის კვირა და შეესაბამება ეს პროცესი მას იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც დღეს რაღაც სექტასავე ჩამოყალიბდნენ და სამწუხარო ის არის, რომ უგულები, ბერები და ერის ადამიანებიც არიან შენით რამოდენიმე და თავიანთ მითუმდაც, როგორც აი შაბათ დღეს არ შეიძლება განკურნებაო და ამით ძდებდნენ თრუფალს, ასე არის, რომ დღეს ღვთის ხელს ვერ ხედავენ, რომელიც მოქმედებს ორი ჩვენი პატრიარქი, ჩვენი მღვდელმთავრების ხელით. ეს ლამის სუდარა გადაფარებული ეკლესია დღეს ასე გააცოცხლა მეთმა ამგენის ხელი და ასე გაბრწყინვალებისაკენ მიყავს და გამოდიან და სხვა მავანთან ერთად, იმ ანტიქრისტე ძალებთან ერთად უკვე იწყებენ დედა ეკლესიის შინაგანი გამოჭანას. აი ამიტომ თქვა იონათლისმემ, ხო გასულსა თეთრამი არის, რომ იონათლისმემ ამბობს, რომ იქედნის ნაშიერ და მაინტერესებდა რას ნიშნავს და განმარტება ეს სერია. ეს არის ის პირები, რომელიც დედა ეკლესიაში თვითონ მსახურებენ და თავიანთი გაუკუმართებით, თავიანთი ამპარტამონის, თავიანთი თვით გაკეთებით ხო დედა ეკლესიის სწავლებას, დედა ეკლესიის სიღრმეებს ისინი ხდნიან და იბრძვიან. ამიტომ ეს შინაგანი ბრძოლა უფრო მეტი, ყველაზე მეტი ვიდრე გარეგანი. აი წარმოვიდგინეთ, შემოხალხო იყოს კაცი, რატო იმართებათ ადამიანებს ეს და რა არის ეს ამის მიზეზი? ერთ-ერთ აი იმას რო ვფიქრობდი, ასეთი იგი მომივიდა გამახსენდა უფროსურად წმინდა მამას უწერია, როდესაც ეუბნებიან რატო არის ეს ცოდომალდინო ყველაფერი, ამბობს ასეთ რამეს: წარმოვიდგინეო, ბუზი და ფუტკა სადარებენ ერთმანეთს. აი ჩვენ ქართული გავებაში არის: ყველა ბუზი ბზვისო, ფუტკა ყველა სტუისო. ნახე, აი მოკლედაა და აქ უკვე ნახე როგორი რამე აქვს, რომ რა არის ფუტკარია, რაც არ უნდა ბევრი სიფიძურე იყოს და თუნდაც ერთი ყვავილი სურნელოვანი რომ დაინახოს, ამას ყველაფერს გადაუხრეს და აი ამ ყვავილზე დაფრინდებაო და დაატკებებაო მისი სურნელობით. ხოლო ბუზი რა არის უკაცო? მთელი სიწმინდეგი რო იყოსო, ყვავილების უზარმაზარი მდელო რო იყოს და ერთი ბუდი და ნეხვი რო ეგდესო, ამ ყვავილებს ყველაფერს აულის და ჩაჟდება იმნებს და დაიწყებს ქეკას. ასეთი ესაზრდებოდა დღეს, რომ ჩხირკიდალობენ. ესე იგი, ღვთის სიყვარული და ღვთის მითი კი არა, თავისი კერპული სული, თავის ამპარტავნობით იწყებენ თუნდაც ეკლესიაში არა თავის გადარჩენაზე ზრუნავს, არამედ თვითონაც ესენი არიან ძალიან დიდი მამები და გამოდიან ეკლესიის დამცველი, ესენი არიან სწორედ თვითონ მარკოზ ეფესელი, მაქსიმე აღსარებელი და ასეთ რაღაცები და თავისი აღმხივლით ეშმაკი სწორედ ინადირებს თვითონ ამ პიროვნებას და თავის მსაგრობას ეშმაკი მე ეკლესიის მიმართებაში ამთხევს. რა არის ახლა შემოხალ ჩვენ მინდა ისევე თუნდაც ამ იმის იმით რომ აქ კითხვებიც იყო ჩვენ საუბრობდით აღარ დათოლოგი ჩვენ და კონდა და ყველას მე მგონია თქვა ყოფილ ადამიანს რომ ჩვენ გუშინწილებზე ზუსტად შევხვდით იმ დათონავანობაშვილს რომელიც ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა ნათლია პიროვნულობა ერთმანეთსა. მე დათოზე პიროვნულად ავიც ვერაფერი რომ ერთმანეთს ეზანაჩენი რომ მისი მეუღლეც იგენ გადასარევი ადამიანები, მაგრამ რატომაც ეს შირკედევლობა და ეს არასვენებს და აი შედეგად ხანდახან აი ხანდახან სისულელებს შორდება, იყო შემთხვევები, რომ ერთხელ ჩქენი რა იაზეინენ და თუნდაც კაცი თუ ირონი გამოდიოდა და ბავშვზე კაც ეშმაკისეული საწალი ბავშვი და რამდენი შევაგონეთ, რამდენი ვესაუბრეთ და მე არა მაის თავის იმით და ბლუს შეჩერდა და ბრტორო შეცდომა და ასეთ რაღაცები გქონდა დღეს ახლა ამაში გადავალ და თავის ნიჩს იმის გამო ღვთისადიდებლად არამედ იყენებს ეს ძალები ზოგიერთები და აი ფილმების თლიანი ასე ვთქვათ რედაქტორი და მონტაჟი სწორედ ამ დათოს ხელით არის და მარტო დათო მომიდა, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც შევთვალეთ სოსიმე არა, სოსიმე ამცალიაო და ვერ ჩავიდა 20 თითონ და იმის სულაკაა, როცა თავის საქმეების რაღაც იგი უნდა, მაგრამ არ ჩამოვიდა, არ შევხვდა და როდესაც ქონდა საუბარი, ბევრ რაღაცებს წამოვიდა, კარგი იყო შევთვით მაინც
და რა იყო ხა თავი? თავი აქვს ასეთი რამე. აი პირველი რომელიც იწყებენ თავის ფილმს, თუნდაც აი ჩვენ მაინც შევეხოთ მოკლედ ამ უშიშროებას და რაღაცას. თვითონ დათუნ დაიხია ამ საქმეზე და გადაამრავლა ზოსიმეს, რომ ეს თვითონაც დრო ჩვენ როცა ვისაუბრეთ, რომ გაგეცინება კაც მოაქვთ აგინებენ უშიშროებას, აგებს იმ ძალებს, რომელსაც ამდენ ეკლესია და მოაქვთ მე ისევე ამ უშიშროების დოკუმენტაცია თვითონაც და გვაგინებენ ეკლესიას. ეს ხო სასაცილო და სატირალურ არის, ხო? და ამაზე როდესაც საუბარი ხონდა უკან დაიხემთ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი თუნდაც ემტკიცებულობა აქვს, ვინაც თავიდან მოატყოლებ ეს ძალები ეროვნულით რო იყვნენ ასე ვთქვათ გამშვარული ზოგიერთი ადამიანები და შემოგვდოს უბრალოდ ამ შემაკმა თავის ეს ყალბი დოკუმენტაცია თვითონაც მეტყვი და ბევრი ჩვენ გვაქვს იმის მასალები, სწორედ და ისეც ვესაუბრეთ იგრათოს, რომ შეგვიძლია ითხოვნ და ნახე რომ როდესაც მართლაც დააშიფრენ და ნახე რომ იყო შეცდომები, ძალიან მეური შეცდომები იყო, თუნდაც მარტო ბიუფეზე უწერია დოკუმენტაციაში ბურჟაზიული ვარდისუბანი, ვაზისუბანი, ბიუფე თელავის ვარდისუბნიდან ცხოვრობს და ბევრი რაღაცები ასეთ რამე და მე ნომერაციები რაღაცები ციტყვით ამაზე არის სპეციალობა, რომელიც თვითონ შენდობა ეთხოვენ და ერთი ციტყვით ამაზე თვითონაც დაიხენ უკან, მაგრამ ნახე რა არის ახლა. აი ჩვენ ვარ მოკვდა ჩვენ გვესმის. წმინდა იოანე ოქროპი როდესაც განმარტავს სახარების იმ ადგილს, სადაც წერია რომ ეშმაკი ეუბნება უფალს. ჯერეთი ერთ ადგილას წერია ძე დავითისო და მეორეზეა ძე ღვთისაო. რა ადრე ბუდი ჩვენ სატანჯობთ. ესე იგი ეშმაკი ხელა ცბიერია და გონიერია. დემთავრება რაც ვერ მიხდენენ. ეს ეშმაკ უკვე მიხდა რომ მომიდა ეს. და ვითომდაც ახე ახლა კაც იტყვის. ასეთები იყო ჩერკედელოკი, მაგრამ რა თქვა, ცუდი ეშმაკ უფალმა რო შერისხა, შეაგამდეც მოვიდა შეიძლება. და უფალი ხო მეთერა ჯურეც, რომ ეს სიმართლე, როგორც ევასთან და ადამთან მივიდა ეშმაკი. და ვითომდაც სიმართლე უთხრა მიიღე ნაყოფი და აი ვითარც ახმეთი შეიქმნა და უდრო იყო და სწორედ სიკვდილი შემოიტანა ადამიანში და სწორედ ცუდი შედეგი რა ჩვენ დაგასმულები ვართ. ეშმაკი სიცმერ და ჩვენი არმოსმენის შედეგი იყო. ეს ეშმაკს უფათან არ გაუვიდა, იმიტომ რომ ერთია და ჭურეც ყველაფერს და უთხრა დადუნდი და რა განმარტება სამოსახლეანი გუბერნი. პირველი რო სწორედ ის არის პირველი რო ჩემო ხალხო უფალსო სიმართლეც რო სიმართლე იყოს ეშმაკის ბაგებიდან მასაუბრო. შენ ხომ უნდა ისაუბრო საიდან მოგაქვს დოკუმენტაცია უშიშროები და რომელიც მილიონობით ქრისტიანთა სისხლი დაბარე. ახლა მეორე ავიღე ჩვენ. მეორე არის ჩემო ხალხო ის რომ ნახე განმარტება უკვე გავყო და რას გეუბნება. მაცხოვრო არა მარტო აქ უკვე დადუნდი, არამედ თავის მოწაფებს რომელსაც თუნდაც ფერისვალების დროსაც პეტრესაც რომელი პეტრე ხომ ზეფთისა გაჩვენით არავის არ ეხლათ. და ოქროპირი განმარტავს რო სწორედ უფალმა ჯერ არ განუმხილა მისი ღვთაებრიობა და არაჩვენა თვით თავის მოწაფეებსაც. არამეთუ ჯვარცმის დროს მოწაფეები რო არ დაცმულიყო ჯვარცმული ღმერთი რო დაენახათ, რომ შეიძლება ისეთაც მოყოლიყო ვეღარ დამთარიყო. ამიტომ არის სწორედ რო ეს პროცესი ქრისტეს ღვთაებრიობა აღდგომის შემდეგ განეცხადა ეკლესიას. და ამიტომ ეშმაკიც ნახე თავის ეშმაკობით ცდილობდა ვითომდაც სწორი ეთქვა, მაგრამ ამ სწორი გამიზნული სწორედ ის იყო რომ ჯვარცმის დროს ვიდრე წერია უფლობა იყო მის ბეჭებზე რომ დაცემა ყოფილიყო უფრო დიდი. ესე იგი რა ხელა სიცფერია თუნდაც ვითომ ეშმაკის სიმართლეს. ამიტომ არის რომ ჩვენ აი ამ ძალების არც სიმართლე და არც რამე არ უნდა გვინდოდეს. და აქ შეცდომები და რატო ხდებიან საერთოდ, რატო ქექავენ იქ? იმიტომ რომ ყველა საერთო აქვს შემოხალხო, როგორც სახარება წერია, გაერთიანდნენ კაიაფა და ეროდე ერთად, ფარისევ და სედუკელები ჯვარცმის წინ ქრისტეს წინააღმდეგ. და ისინი მდრები, მაგრამ ქრისტეს წინააღმდეგ როცა წავიდა სულაკი, როგორ დღეს მოხდა, როდესაც კი კრეხელმა ადამიანმა გამოვიდა და ტელეგადაცემაში ვითომდა ქრისტეზე ფილიკობა დაიწყო. ეკლესიამ სულიწმის მალვე ვერ აიტანა და ჩვენი ბაგები თქვა, მათ უარყოფითი
პროცესი ხო ამ გამუნიეს მათ. ვახედე ვინ გაერთიანდა მასთან. გაერთიანდა ზუსტად ლათინები, გაერთიანდა პროტესტანტები, გაერთიანდა ვინ მუსლიმანები, გაერთიანდა სხვადასხვა ათეისტები და რა ვიცი ყველაფერი და დღეს ემატება ეს საზოგადოებაც. ამ გეთანი ერთხა ერთად ებრძოდა ეკლესიას. ახლა რაც შეეხება თავარი რაც აქვს თუ მაგეთ შეფასება ასეთი რამე. რომ აი დათოსან რა გავზათო, რატო ყოდები თვითონაც. და ნახე რამ ხელამ კრეხებობაა და თავხედობა. თვითონაც ეს ისეთი დიდებია გაცვლაგაცინება. წმინდა ჯერთი შულის კანონი სახარება, შულის კანონი სადაც არ უნდა ნახო, პირიქით სულ რამეს გეუბნება და ამობენ ასეთ რამეს, რომ რაო და პატრიარქაო როგორ გაბედაო მიიღო ჯერ პაპიო საქართველოსიო და მეორეო როგორ იყო რომ მან დალოცაო ორი ეკლესიაო და ეგოგო წვალებულობა არის ჩვენ ვებრძით ეკუმენიზმს ჩვენ გაგეცინება ჯერა ესა უვიცობი სამართავა იმიტომ ჩემო ხალხო რომ ჯერ ეკლესიის გაგება არიცია ეკლესია მამე როცა გამიმარტავეს ეკლესიას აქ სამი სახე პირველი პავლემისკული ამბობს უფლის სული არის უფლის ტაძარი ხარ თქვენ და უფლის სულის უფლისქვეშა ანუ ჩვენი პიროვნული მე წარმოადგენთ ეკლესიას მეორე ესე დიდაქეში არის სპიტალი გამარტებები პეტრე პავლეს განწესებადი წაიგეთ და მე არის ასეთი რამე მეორე შეადგენს კრებულს კაცთა იმიტომ რომ ჩვენ ახლა წარმოადგენთ მაგალითად ერთი წმინდა კათოლიკე სამოციქულო ეკლესიის წარმოადგენს მართლმადიდებლობას ვარ ჩვენი ერთი წმინდა კათოლიკე ეკლესიის სახურავი. ჩვენი პატრიარქი ზანდება ილია მეორე. ახლა მეორე, კრებული დაუშვათ ლათინებისა. მათი პაპად წოდებული არის ლათინებისა. ეს ვინც არის ახლა ხო? ასე არის დაუშვათ. ანუ კრებული კაცთა. და მესამე ჩემო ხალხო არის ის შენობა, რომელსაც ეკრებებიან ქრისტიანები. თუ ფალმას ხვა საფარებაში დაანგრე და მე მესამე დღეს აღმოჩნდით. ხო და ისავე დედაქეში წერია ტაძარი კი არ წმენს კაც, არამედ კაცის წმენს ტაძარს. ანუ მნიშვნელობა აქვს ამ ეკლესიის ეკლესიაში სიარული იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ პირველი ორი არის რეალური. ანუ პიროვნული მე არის ღვთისადიდებელში და კრებულიც. ამიტომ ამ ეკლესიაში მესამე უკვე აუცილებლად უნდა ვიაროთ და თუ კი ეს ასე არ არის, მაშინ არ უნდა ვიაროთ. ეს ძალიან კარგი მაგალითია, თუნდაც იოანე პროსტანტილის ხილვაში, როდესაც გაყავს და აჩვენებს ეკლესიას და წერი ეკლესია წერია. და შევიდი ეკლესიაში, ძალიან დიდიო. ეკლესია რომელს პირველ უნდა გამომესახაო და სიერაფის არული ეუბნება, იჯვარი არ გამოისახო, საძაგელი მოხრუების იქნება ის. ბევრი ეკლესიები განუდგებიან სხვა ეკლესია. ანუ ეს წვალებლობა შევარდნილი იგენი, აი პროტესტანტული და სხვადასხვა იგენი, აი ლათინური. და მასაც ეკლესია ეწოდება. ახლა რაც შეეხება ღმერთმა დალოცოს ორივე ეკლესია, ახლა უნდა გავიგოთ რას ნიშნავს. პატრიარქს რომ მეთქვა, რომ ღმერთმა დალოცოს ჩვენი ერთი ეკლესია, ეს მიუღებელი იქნება. მაგრამ პატრიარქი რომ ამბობს ღმერთმა დალოცოს, ეს სიტყვა გასასამართლებელია და რატო? დავუკვირდით. რა მიმართებას ჩვენ? ალბათ იმ გეზილის ლოცვებს, როდესაც კითხულობენ, არასოდ რას კითხულობენ. და დაუკვირდით ერთ ადგილას კითხულობთ ასეთ რამეს. დაუკვირდით. უარის მყოფელი მართლმადიდებლისა სარწმუნოებისანი და ჭეშმარიტებისა გზასა შეცდომილი. წვალებათაგან დაბნეული. ნათლითა ცნობისა შენისათა განანათლდა მოაგზინ იგინი მართალსა სარწმუნოზე ზედა და ზიარქვენ წმინდა შენსა კათოლიკე სამოციქულო ეკლესიასა რაცა გიცნან შენ ხოლო ჭეშმარიტ მეთი და თაყვანი სენ. ესე იგი რა ხდება? ჩვენ არა მარტო უბრალოდ რამე ვლოცულობთ ამ დაბნეულ და განდგომილ ეკლესიის მტრებსაც. რატო? რომ მოიქცე. არა ის რომ დაუშვათ კარგია ეს, არამედ გვეცოდებათ რომ მოიქცე და ეშმაკის კრანჭებიდან გამოვის. ეს გვასწავლა ჩვენ მაცხოვარმა. თუნდაც როდესაც მოხედავ რომიდიან და მოციქულები ეუბნება უფალო დაე იმის გამო ასე რომ უკვე ჩვენ გადმოვიდეს ცეცხლი თარც ელია და დაუწვათ იგინი თქვენ არის რომელი სული სახარ თქვენა და გვეუბნება ილოცოთ მაწყვართა თქვენ და ზედა ნახე უნდა ილოცო მიგაგებაში რომ მტერი თუ მოდის მახვილით მაშ უნდა ეგუწო მტერი თუ მოდის
წალებლობი და გიქადაგებ რომ ეს წეშმარიტება ჩემი, მაშინ ისე უნდა დავდგი. მაგრამ თუ მოდის და ანუ დღეს როგორც მოხდა პაპი და მოიწვიენ, იმიტომ რომ ილია მეორეს ასე დაშჭირდებოდა და უშენ ეკლესიას ასე ჭირდებოდა დოგმატურ საკითხებს ყაიხნის უკან გადაწყვეტილია და ისტორიის ფურცლებზე დევს პაპის თუ რა არის და ჩვენ სწორედ ილია მეორეს მეუფეკალესად ეს ამგენს ლოცვაკუთხევით გასვლით სემინარი აკადემიაში გიმნაზიებს სასწავლებლებში ვასწავლეთ თუ რა არის პაპიზმი და რომელი კომუნიზმია საუბრეშენ მე და ვამბობთ რომ ყოველად მივასწავლეთ ფოტი პატრიარქის ხორებაზე მოღვაწეობა თუ როგორ მოხდა გამყოფა ეკლესიისა აღმოსავლეთ ვასწავლეთ აუშად უნიატობას და ვასწავლეთ ვინ ეფე მარკოზ ეფესელის ხორებას და თუ რამხელა დიდი მამები ყავდა ბიჭო რაში ეს ეკუმენიზმი ამიტომ თუ გივითონდა ჩვენ თავი ჭკვით მახე დავიღო პოლიტიკოსებმა და ზოგიერთი ძალებმა და მოიწვიეთ რა არის საქსაშიში იმიტომ რომ თუნდაც პაპი არ მოსულა რაღაც დოგმატური საკითხების გადასაჭრელად მოვიდა როგორც სტუმარი და რა ვარ სტუმართ მოყურობას ქართველებს ვეშლება და თუ მოვიდა რავა უწმინესმა ახსავლის კარები გაუღო მასთან ერთად წირა მასთან ერთად პარაკლისი ჩაატარა თუ რა ჩემო რატომ ბჭობა და რატომ მოხდა საუბარი მისი შედალოცილო რო დაიწყოთ იობის ხორებიდან ამაზ ეცერმა ეშმაკი მოუხმოდა ბჭობა დაიწყო იობის შესახებ ოხ ეშმაკი სპიდა მეწერია და ბჭობდნენ და ვერ გავიგე რაზე აქ საუბარი მეორე სხვა ადგილები აიღე ჩემო ხო ძალიან ბევრი ადგილები იყო სადაც უფრო მეტიც მაცხვარი რომელიც ამბობს რომ თქვენ შორის ერთი ეშმაკი არს ფეხები დაბანა შეაგონა და თქვა უმჯობესი იყო ასეთებიო არ დაბადებულიყვნენ და ახე აზიარა მეტყვის და მიუშვა ერთი ახლა ამ როლს ამ კანონს მიხედვით მაცხოვარსაც უკვე ეკუმენეს გამოკვება ჩვენ და ვიტყოდო თქვა ბალმა რომ ერთი ეშმაკი არს და ამ დროს ფეხებს და თან უშო მზიარებას და მიუხედავად ამისა პატრიარქი და ჩვენ ზიარებაზე არ გაკარებულა პაპი არც ახსოვლის კარი გაუღიათ და თუ კი როგორც კათაკმევით ადგილზე შემოვიდა ის ეკლესიის სწავლებაში რავა ყველა კათაკმევიდან კი არ მოუნათლავი ადამიანი თუნდაც ამი არ შემოდიან კაცო რა არის აქ მაგრამ ეს არის ჩემო ხალხო სწორედ ის არაკეთილი ამპარტაული კერპული სული რომელიც ამ მართლაც ხირმოხაცავ ბავშვებში დევს და ეწკინათ ახლა ინტერვიუში რომ ნახეთ ხირმოხა ამ საცოდავებს გონია რომ მე ჩემ თავ შევადარე ხირმოხოცებში მეც ისეთივე ჩემპა მაგრამ მეთმა დამიფაროს ისეც აი პროცესი იმიტომ რომ მათმა ჩემო კარტო მე კი არ შემეხე ცალკე ასე ვთქვა იმიტომ ჩვენ თელე ეკლესია ჩვენ პატრია უხუცეს მამებს თელე ეკლესია შეხე და ხირმოხოცობა ძალიან კიდო ისეთი ესეგე იმიტომ რომ ამგეს კიდო გეუბნები იცი რა უწირეთ მამებს ეკლესიის წაიკითხო ღვთისმშობლის მიმოსვლა ეკლესიის მაგინებელსო პიტაბერ წერია როდესაც ჯოჯოხეთ ჩადის ღვთისმშობელი ვინ იყო ეს ეკლესი არც აქ ეპატიოს და არც იქ სხვა ამაში უწერია მამებს ანტიქრის პერიოდში თუნდაც მოწამულოთ რომ ეწამოთ თუნდაც ანტიქრისეს ხელით ეკლესიის მტრებსო არრაზოს არეპატიოს იმ ხელა რისხვა შედია თავისთავად და იმ ხელა ამბიციური ადამიანი რომ ამას გაამახვილა იგი რომ როგორო სამი წით არის განსხვავებაო და ცხვირ მოუხვაცავი მიწოდა. აი ნახე ამბიციას ახდებს. აი დაინახეთ ვინ აკეთებს. და იმ ფილმს რო ამთავრებენ და თავისი თუნდაც ეგ რა ფეგენ რო დადებული, აი ესე დამოუწერია, რომ ერთადეთ ჭეშმარიტება ისა სადაც ზოსიმია. მერე რო ქონდა საუბარი დათოსან და ჩამოვარდა თუნდაც მისი ფილმების შესახებ. წინა ფილმები რომ ნახო ჩემო ხალხო და კარგად ჩაუღმავდები, მიხვდები, არა ქრისეს ადიდებელი, არამედ ეშმაკის. და რატო მე უთხარი? რომ ერთ-ერთმა ჩემმა სტუდენტმა რო ჩავარდა საუბრობ ზუსტად, მისხა მამაილეო, მე მაგენს ფილმებს ვერ ხურობ. რატო მეთქი? ამო მათმა თვითონ სოდომ გომორზე რაღაცები გადაიღენო, პირდაპირ გარყვნილობა, გარყვნობაც გააჩნია, საძიძღრობა დევს ამ იმაში ფილმში და მე ვერ ხურობ. მეთმა დაგულოსოს მეთქე და რო უთხარი დათო ზუსტად დავდევითო იმიტომ რომ შეეზიზღოსო ადამიანებს ადამიანებს შეთარგოცულო ბარემ ეშმაკი და რქებით მოდით მეთქე და უფრო შეეზიზღებ ეს არის
მე ვთებით ვისი გამტარია. მე გამოყავთ ასეთ რამე რომ თურმე აი ამ მასონისტური ძალები თუ რა ვიცი რა საფია ხო რომელიც გამოყავდა რეკლამა ანტირეკლამით რეკლამას უკეთებს აი ამ ძალებს და გამოყავთ ესენი რომ ამ გენიზნების გარეშე ღერით მარ გაცვინდება თურმეს დედამიწაზე ვინმე და რა პრეზიდენტი და ვინმე რო ვიტყვი უბრალოდ მუშა შეიძლება ვერ დანიშნო ამ გენიზნებაში სადა მაშინ ჩვენი ღმერთი სადაც მინდა სახარების ისწავლება სადაც ერია რომ ღვთიზნების გარეშე ერთი ღერით მარ გაცვინდება კაც და ყოვლი თვალი და ყოვლი ვიგი დათვალ მოარს ღვთისინაშე და ამდენ ჯერ უნჯობეს ხარ თქვენ ყოვლივეზე მაშინ დაუგერდავი ხა ღმერთზე წინ ეშმაკს მიყინე და ეს ამათ იდეოლოგია მერე ასეთი რამეცაა ჩემო ხალხო ჩვენ ღმერთმა გვაშურო ჩვენ ეს მაგრამ დიდი ჯულის კანონის მუხლები მოყავთ ვითომდაც აი მე ნახე ერთი დათო შენ და წავიკითხოთ ის და განვიხილოთ და რომელიც გაგეცინება ამ დიდი ჯულის კანონში წერია ასეთი რამე თუკიო უყვანილეს წვალებლების მიმართულება თუნდაც როგორც არიოზია და ესე ნესტორიანობა თუ უყვანილი და მათ მიერ იქნავო რომელიმე თუნდაც სასურველ დასვი განკვეთილიო ის განკვეთილა და არითულებო იმიტომ უჯულოთა არც კურთხევად არ განკვეთო კანონში არ მოდის რა გამიგე აი ესეთ რამე უწერიათ ბიჭო ეს განკვეთას მეორე მერე ჩვენ წაგიკითხავთ ამ კანონებს აგერ ეს განკვეთას წერია რომ რომელიც უკვე სოფლიო კრებამ განკვეთა ანუ რა არის ეკლესიის სწავლებათა მითუმეტი დიდი ჯულის კანონი რომელიც მე წაგიკითხავთ ამ ზოგიერთ მოხლებს ვასწავლის ასეთ რამეს რომ არც მღვდელმთავარს არც მღვდელს ცალკე თავის ნებით არ აქვს უფლება მითუმეტ ამ მოხლებზე წერია და ერის ადამიანებსაც არ აქვს უფლება გამოვიდეს ამა თუ იმ მღვდელმთავარზე თქვას არის წვალებელი ანუ თუ ის მღვდელმთავარი და მისი სწავლება არ შეაჩვინა ეკლესია ანუ კრებულმა ეს იქნება ჯერ სინოდისთან თუ კი დიდი არის ამის გამო იქნა მოწეული 7 სოფლიო საეკლესიო კრება. ამიტომ როდესაც კრების მიერ ან ადგილობრივი კრებების მიერ ანუ სინოდის გადაწყვეტილების მიერ იქნება განხილული ესა თუ ის საკითხი, აი მაშინ ჩვენ გვეძლოვნება ეკლესიიდან გამომდინარე გავწყვიტო დაუშვათ იმ სამდლო დასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ეკლესია ჯერ შეაჩვენებს და მერე ჩვენს განუთქებით. მაგრამ არ გაძლებ შენ იმის უფლებას რომ შენ აი იმიტომ ძალიან ბევრი ადგილები აქვს ჩვენ პავლე მოციქულო ხო გასოს ოდესაც ხელი გაარტყი პავლეს და უთხრათ შეთეთ წეროსენ რა გინდა ო წარმოგინე პავლე მოციქული არის უკვე მოციქული დემთავარი აქ დახალი აღწესა ესაც გოლი აღწესა დემთავარი და კაც გაარტყი უთხრათ ოდეს პავლე უნება შეთეთ წეროსანო რომ და ასე უნება პავლე არ ვიცოდი თუ დემთავარი იყო რამთუ წერილი არსო შენ დემთავარზე აუგი არ უნდა თქვა ესე იგი პავლე მოციქული მაინც ახალი აღწერა მოგიზღვენ ძალიან ბევრი ადგილი გიჩენს ჩემო ხალხო სადაც მაგალითად ჩვენ ნახე რა გვაქვს აგერ თეოდორე ტირონის ხორება თეოდორე ტირონი მასში რა ქვია თეოდორე შაბათის მასში კითხულობთ რომ თეოდორე ტირონი გამოეცხადა იქ მღვდელმთავარს იმიტომ მართლმადიდებლები ხო იყო მაგრამ მღვდელმთავარი ყავდათ არიოზელი მოაზროვნე მაგრამ ჯერ არ განკვეთილი მაგრამ როგორ მღვდელმთავარი მაინც მას გამოეცხადა კაიაფაოზე გადმოვიდა სულაც თქვა უჯობესია ერთი წარმო ვიდრე თელი კვიგი კაცობრიობა ხო და თვითონ არ ჩვენ და რას ამბობთ მაგრამ როგორ სულიც ესე მღვდელმთავარი იმ ნაწილსო გადმოვიდა ესე რაზია საუბარი ჩემო ხალხო რომ შენ არ გან შენი ინდივიდით პიროვნული კუფური რაღაც წარმოადგენს ესა თუ ის თვითონ გამოხვიდო და მithumetes შენ შეეხო თელ ეკლესიას და ეს ნიშნავს რომ შენ ხარ ეკლესიის სწავლების საწინააღმდეგო და მიუხედავად იმისა როდესაც ჩვენი პატრიარქი ჩვენი მდემთავარნი აკეთებენ მას რაც ღვთისთვის სათნოა ჩვენი სტუმართმოყრობის სათნოა რაც ჩვენ ისინი ამით ვერ გვავნებენ ეხლა მოდი წავიკითხოთ ზოგიერთი ადგილები რომელიც უფრო მეტად აი ჩემს საუბარს უფრო გააღრმავ შემოხოთ. ეს
ესა კონსტანტინოპოლის წმინდა მოციქულთა ტაძარში შეკრებული ორგზის წმინდა დიდი კრების მიერ დადგენილი კანონები. წარმოიდგინე, დიდი ჯვრის კანონს გითხოვთ მე. ესა მე-13. გვერდი აქვს ამას 317. ყოლად ბოროტმა სულმა ქრისეს ეკლესიაში დათესა მწვალებლობის სარეველა ბალახი. მაგრამ დაინახა რა, რომ ის სულის მოჭრილი და ძირიანად აღმოფრილია, სივერაგის სხვა გზას დაადგა და შეეცადა ქრისეს სხეულის გაკვეთას განხეთქილების მოქმედებით, უგუნურების საშუალებით. მისი ეს უკეთურება სრულიად უხმად აქცია წმინდა კრებამ და გაასაზრა, რომ ამიერიდან თუ მღვდელი ან დიაკონი რაიმე დანაშაული აღმოუჩნდეს თავის ეპისკოპოსის და კრების მიერ გამოძიებამდე, განკითხვამდე და დაჯამდე, გაბედავს მის ჩამოშორებას ზიარებისაგან და მის სახელს ეკლესიის წესის თანახმად შამისწირვის სამთო ლოცვაში არ მოხსენების, ის უნდა დაისაჯოს, განიკვეთოს და უნდა წაერთვას ყოველგვარი სამდოლო პატივი. ესე იგი, თუ რომელიმე გაბედავს და კრებულის და ამის გადაწყვეტილებ თვითონ გაბედავს თავის დემთავარს, მთელიც იქნება თუ რომელიმე და არ მოვისენებს და თვითონ გაწყვეტავს მას ზიარებას, ასეთიო პირდაპირ უნდა დაისაჯოს. რასაც ესენი გააკეთებ, რადგანაც როდესაც მდლების პატივში მყოფი მიიტაცებს მიტროპოლიტთა საჯულობას და მათ ბჭობაზე ადრე გამოუტანს განაჩენს თავის მამასა და ეპისკოპოსს, ის არ არის არც მდლობის პატივის, არც მდლობის სახელის ღირსი. ხოლო მის მიმდევრებს, თუ სამდელონი იქნებიან ისინი, უნდა წაერთვას პატივი. ხოლო თუ მონაზვნები ან ერისკაცები იქნებიან, უზიარლობით უნდა იყვნენ ეკლესიიდან, სურულიათ უნდა განაკენონ, სანამ არ დაანებებენ თავს განხეთქილების მოქმედთა ერთობას, არა მობრუნდება თავის ეპისკოპოსთან. ესე იგი, კიდო თუ ის ეპისკოპოსი არ შოუნდებს, კრებაც არ აპატიებს. ნახე, რამხელა დიდია. ახლა გამოვნაგდოთ ისევე მეორე. ეს არის ანტიოქიის კრების წმინდა მამათა კანონი მე-5. თუ მღვდელი ან დიაკონი თავის ეპისკოპოს შეურაცხყოფს და ამით თავის თავს განაშურებს ეკლესიისან, ცალკე მოაწყობს კრებებს, საკურთხეველს აღმართავს, ეპისკოპოსის ერთხელ და ორჯერ მოწოდებას არ დაემორჩილება და არ მოინდომებს მის დაჯერებას, ის უნდა განიკვეთოს სრულიად. ისე რომ აღარ დარჩეს განკურნების იმედი, მისთვის აღარ იქნება შესაძლებელი პატივის დაბრუნება. ხოლო თუ განგრძნობ ეკლესიაში არეულობას შეტანასა და მის წინააღმდეგ მოქმედებას, ესე იგი გაბედავს გარეგან და საერთო ხელისუფლების მიერ, როგორც მოამბოხე, დაჟილი უნდა იქნეს. ესა 99 გვერდი. და ასე კიდო ბევრი, რომელსაც მე ვეცები თლათ, რომ ეს ბევრი არ წავიკითხოთ, თქვენ ამას ეს რომ გავაკეთებთ ამ იმას წინააღმდეგზე დავდებთ. წარმოიდგინე, იმხელა რა მეც იკადრენ, ახლა რომ აქცოდ უნდა ითქვეს, კაცი, მე უთხარი, რომ რატომ არ დააყენეთ, ჯერ აი ეს დათო აგერა, თავის მოძღვარი საქმეს ყურში არ დავაყენებ, გამოდიხარ, რომ მამა იოსები შენი მოძღვარია. გოგო, საკურთხევა, აი მეორე ფილმის ან მესამე ფილმის ეგეგი. მამა ისე მას საერთოდ არ უცოდი ეს რას აკეთებს, ასმე ისე იგი აკათ უკვე თავხედო თავის მოძღვრის მიმართ. მერე ის ზოსიმერია, ხო? ვეკითხები, იმ ზოსიმენდა იმან. მეუფე იობთან ჰქონდა კი ურთიერთობა და ამას აკეთებს. კიო, მეუფე იობთან ჰქონდა საავარიო და ასე მეტყვი გითხრა, მეუფე იობიო. კიო, ყველაფერში მართალი ხარ, გეთახმებით, მაგრამ ნაადრევად გამოდითო. და როდესაც მე ვიცი, რომ ჯერ როდესაც გაიყო პარქია, ის დარჩა მეუფეს იობთან, აკეთ მეორე იმაში თორო კარში შეზორი ფისუბლისი გაიყო და ამ დემთავარმა, რომელმაც შეაგონა და უთხრა, რომ არასდროს აკეთებ და შეჩერდით, აშერჩედა მუდლობიდანაც განაფინა.
ამასაც აკეთებ წარმოვიდგინე ასეთ რაღაცა. მოიტყვა და მე ხო ეს დათო მეუბნება რომ ეგეო ჩვენ მივიდაო თვითონ მე პატრიარქი როგორც мама შეეცოდა ეტყობა და მე ეს მიიწვია ეს ზოსიმე და ეს ხდება ასეთ რამე როგორც კი ვიდაო შევიდაო ზოსიმე პიტაპი რამხელა პატრიარქი ასე უთხრო მე თქვენო არ გიხსენეთ იმის გამ რომ თქვენ ხართ ეკუმენისტიო და თქვენო აპთან ერთათო სანთელი დაანთეთო და თქვენო მასთან ერთად ლოცვა წარმოთქვით და უსმინდა სუთქია რომ ამ საკითხსო ესე იგი მე რაც მოვიმოქმედებო თუ რა გავაკეთებო თუ რამე სათქმელი არისო ესე იგი თქვენი სათქმელი კი არ არისო სინოდი გადაწყვეტსო ხო გამიგე და შემდეგ უკვე აიყარენ ალბათ რა ვიცი და აი შეხედებო რა თქო პატრიარქმა სოსიმეს და იმგოს უკვე რომ გადაწყვეტსო სინოდი როდესაც ეს უკვეო აპიზმიო შეჩვენებული არისო და ახლა უნდა განიკითხო თურმეო აზმებზე არის თუ არა შეჩვენებული თავისებული აი ხო ეგენი გამარჯვებებს დაიწყო სადაც პარეხელობა ჩემო თქვენ ერთი რამეა მე მაქვს მინდა მოტანილი აქ ნახეთ ძალიან კარგი ბროშურები ნახეთ იქ დავდები გონე ათონის მცაზე მოხდა ასეთი რამე რომ სოფლიო პატრიარქმა სოფლიო პატრიარქმა ახალი წელზე როცა გადავიდა ესა ღვთის განცხადება ეკლესიის ხუცესებზე იოსებ ისიხასა და ეფრემ კატუნაკელი ხო გამიგე აი ეს მამები გამოწერეთ ახლა თქვენ თვითონ გასაგები იყო და რაზია რომ ათონელმა მამებმა ვინაც ახალი წელი უკვე გადავიდნენ ერთგვარად გაიმხედრენ და თავი დაჯგუფებები შეიქმნა მაინც კი ერთი გაიმხედრა თავი დაჯგუფება და ეს ორი мама აღმოჩნდა სიტუაციაში რომ მათმაც სოფლიო პატრიარქის არ მოხსენება დაიწყო. იმის გამო რომ გადავიდა ძველ სტილზე და თავისი ეკლესიური სწავლებების მიხედვით თუ დოგმატები ამოვიდნენ 1000 რაღაცების და უთკიცებდნენ რომ ეს ლათინიზმი თვითონ დაათონდა. მაგრამ ესენი არიან ისეთი დიდი მამები, ორივე წმინდანები არიან, რომ დაადგენენ და ევედრენ ღმერთს, რომ აი როგორც мама იოსი მოუთრა, ნიშანი გავთვის ეცი და მამას რომ გედავთო. და ორთავე მიიღო ერთმა ხილული პირდაპირ ხმა ზეციდან და მეორეს ჩვენება. აი ამ იმაში წერია, რომ იოსებმა მიიღე ისეთი ჩვენება, რომ ვიხილა აი ამ დიდ მთას, მოწყდა პატარა მთასავეთ და ჩავარდა შუა ოკეანეში და დაიწყო ჩაძირვა. და უცბა თვითონ ევედრა ღმერთსა ისევე აღმოჩნდა ამ დიდ მთაზე. და თუ გინდა გადარჩეო, მოიხსენე მსოფლიო პატრიარქი, თორემ შენ წინ გეთანი და ჩაიძირებო. და მიხვდა იოსებ გამოვიდა მერე და მოუხმეს როგორც დიდი мама განუმარტა ჩვენი შეცდომა და ერთ-ერთმა ძმა რომელსაც არ დაეჭედა ზუსტად მერე მიიღო მან ჩვენება და პიტაპის ზეგარდამო ხმა თუ გინდა სხონდე მოიხსენე ნუ განშორდები დედა ეკლესიას და მოიხსენე სოფლიო პატრიარქი და გამოდის და ამ სიტყვებში რო ვერაფერი მოიხსენა დაიწყო ასეც ამ კი არტალია კარგი მასე მაგრამ მაინც ეკლესია მწვალებობაში და მე თქვენ იხსენეთ ბართლომე მეუღლეს. აი ვითომ სოფლიო მესი პატრიარქს სოფეთებ. ბიჭო გააგეც კონსტანტინე პატრიარქი მას აგეცინება კაცო. ამხელა შინაგანი არეულობა უნდა ქონდეს ადამიანს და ხიბლი. ბიჭო ამხელაც მინდა მამების მაგალითი მოვუტანე. მე мама იოსება ადგა და თვითონ მოვყვა ასეთი რამე. მომისმინე თუ და მე მოგიყვება ჩემო. მე თვითონ აღწევი სტუდენტობის პერიოდში სემინარიაში ერთხელ სტუდენტების ამ ხიბლო პროცესებში და მეც თვითონ პატრიარქს არ მოხსენება და პირდაპირ ზეგარდა მე მეუბნება რომ და ზეგარდა მინიშება მე ძალიან მოცდებოდი ციცინაშო და პირდაპირ ხმა ჩამომესმაო თუ გინდა რომ არ მოწდეთ და ეკლესიას პატრიარქის მოხსენებით დაიწყო და ისევე იმ ხმა მომცა საჯილი ზეგარდამო რომ ამ წოდებიდან გამოსულიყავდა. როდესაც ის შევასრულეს მეტანიები და ყველაფერი ასაჯილი მომეცმა პიტაპის ზეგარდამო ფიზნა. მე როგორ ისიც მომეცა რომ უკვე კეპატია. რომ ეს აი ხელა დიდი ეკლესია. მე მახსოვს ახლა ერთი რამე. გელაჩი ხარ ზუსტად იქნებოდა სონცერე საცხა 23 წლის უკანდელი ამ დავიქნებოდა. და ჩემი მოძღვარი мама ნიკოლოზი ბრძანდებოდა, мама იოსებიც ისე იყო მაშინ და мама იოსები ქრისტიანად როგორ იყო ცი? ოფჩაში მონასტერი გახსნენ. აღდაშთა мама იოსები გადაიყვანე იმ მომენტში იქ. ხო და მოხდა რომ ეს განდგომილები, რომლებიც დღეს აროშვილების და ამ გენშტოს წარმოადგენენ,
და რომელიც დღეს აი გამსახურდია ზე პატარა თავისი რა ვიცი თუმცა სამოცულო რა ვიცი რა ეწოდება ამ განხეთქილებამდე მე როგესა უკითხო გასოთ იმენ იგენ რაღაც მაშინ პატარა განსაუბრები მოწესდა ამგემა გადაუბრუნელ мама ნიკოლოს გონება და შევესარი იმ შემთხვევა იმას რომ მომივედი ეს ლუკა არის ეს გიორგაძე ვიცხავთ ახლა ვითომ და ზღდელი ეს არის კიდო რამოდენიმე ლაშა იყო კიდო და ხედავ რომ мама ნიკოლოზი უკვე იმ სიტუაციაში შევედი რომ უმკეთებო რომ ამის საფუძველს აროშულების და იმგენის დამგენს ამ კანონების დამიხედვით ეს არის ეკუმენიზმი ეს ეკუმენიზმის ბევრშვენ და ამიტომ პატრიარქ და მდემთორი ამდა მოისენი როუს ეს და როუს თავი საფთა დავჭი შემლები წამოვიდა კაცო ტირილი მომივიდა თვალებს წამოასხდა ეგ და мама ნიკოლოზი რა ჩადი ამგეს უსმენთ კი ესენი სუფთა ეშმაკები არიან შეგედო ლაშა ამ გამოგაშტერა აბა დამოვიც мама ნიკოლოზი ასაკეთებეთ და მახსოვს мама ნიკოლოზი მომეთხრა წამოდგა და მოვიდა ჩამეხუტა და ილიაო შენი ანგლოზის რემონტის ილიაო მომდიოდა და ევედრე ღმერთო ნიშანი რაღაცა მოქცეს უნდა მე უთხარი შენ мама ნიკოლოზი იცოდები და შენ თუ პატრიარქს არ მიუსვენ და მე უფეს არ მიუსვენ მე არც სულ მოძღობაში არ ვქნები სულ შულობაში არ ვქნები შენ და ამ ეკლესიაში არ გავჩერდები და წავედი ვიდან мама იოსებთან ოქჩაში ხო და რო წავედი სულ მახსენდება რომ ევედრე ღმერთო მაინც რომ რაღაც ნიშანი მოქცეს და ცეთქვით იქ დაუჩი მე მეორე პატარა ტაძარში მოცა мама იოსება იგი мама იოსებს ვესაუბრე мама იოსებს არ უთქია რომ ვეცდები მეც ვნახავ მე мама ნიკოლოზს მომიტო გავუკვირე ზალი პატარა კი არა რაღაც და ხდება ასეც რომ მეორე დღეს ხედავ ჩემი მეგობარი ზაზა ცხადაბერიძე ამოდის და პატარა ახლა მისი გავათხოვლია კაცო და მაშინ პატარა იყო მარუშკელა და რო გავიღეთ და გელაჩი უნდა წავსულიყავით ილიაობასო ბავშვმა დაიწყო იგივე არ მინდა გელაჩი იყო იესო არ არის და წამიყვანა პიტა უთხა ოფჩაში ზატო ამა იოსებთან წავიდეთ და წამოვიდა ამან გელაჩი რო უნდა და წასვა ქუთაისში კაცი წამოვიდა უთხა ნასაში ხოდა უცხოდ გონებაში მომივიდა ხმა ეს არის ის პასუხი რაც мама ნიკოლოზმა ითხოვა ბავშვის მეტო ყრმათა ანგელოზის ო ბაგებით გვაუცხად მერმა ერთი სული მაგ გოდისავალი რომ мама ნიკოლოზი ნახე და ეკიდა ხმა მამაიოსებს დაუშვიდებე რაღაცა წამოვედი ეზიარ ყველაფერს ამოვედი და ერთი სული და თან გონებაში მიდი сахарებების ის ადგილები სადაც განსაკუთრებით წერია აჰა გზავნით მე დედამიწაზეო და ვინ თქვენ მიგიღებსო მე მიმიღებსო ჩემ მიღებელი ზეციულმა ვინ თქვენ არღებულობსო მე არღებულობს და მე ჩემი არღებელი ამა ზეციას არღებულობს და ერთი სიტყვით როდეს ნახეთ ამ დროს მოგივარ გელაჩი გელაჩი თურმე ილეობა ლამი ჩაშლილა ხაში мама მიძრადე ოლეგი ჭაფარიძეს პიდაპი საფურების დროს გაუსკდა უჭი და სასაფურე წამოიყვან მე мама ნიკოლოზ მე ჩემი გულთან რაღაც კიდე мама ნიკოლოზ რაღაც კონდა და ერთი სიტყვით мама ნიკოლოზი ხელახლა დაუბრუნდა მოშორდა ამაროშული მე ესენი ზე დაისაჯა თუ შეო გამოაცხადა თავისთან განდგურდა გადავიდა მე და მოშორდა დედა ეკლესიას ესე მთლიანად და რომელებიც მე მიკვირდა ზუსტად ეს არის რომ ამ არაშულების ამ ძალების რომელსაც ბოსტონთა საზოგადოებას უწოდებენ და ქონდა მაგეთა ჩვენ ძალიან ხშირი შეხვედრები და რომელსაც ერთხელ ევროპელ მოგიხერხენით და მე ვუთხარი აბა მე მაჩვენე ბიჭო რაში ვწდები და რაში შეცდა ჩემი ეკლესია ვუთხარ და დოგმატურ სახეებს შეცვალა მეთქი ჩემო პატრიარქი არაფერი ხო ბაშო თქვენ რატო ისევეთ ანალოგი რატო ისევეთ ბაშო სოფლიო პატრიარქს რუსეთ პატრიარქს ეს ბიჭო შენ მეთქი განეშორით ჩვენ დედა ეკლესიას ღვთისმშობლის წილქვეტა ერ სადაც წერია ბოლოჟამამდე იარსებს და პირიქით უმეტად გაწყინდება სიბერია და შეუერთდით იმ დემთავრებს რომელიც ერთი მამათმავლობაში ხილებული და გაგდებულია პანტელეიმონ მონასტრის დამეკი დოკუმენტი დაუდები და მეორე ზარცვი შედიოდა ეს ორი გაიქცა ერთი საპეტერბურგი და მეორე ეს რა ქვია მონასტრი და ბოსტონთან საზოგადოება ჩამოაყალიბა ამერიკაში მეთქი და ეს რო უთხარი ლამი წამოვიდნენ მუშტიკრები ჩემთან, მაგრამ მადლობა მისის ორივე მოიცი მე და мама იოსები მახტა. ბაში დიაკონი იყო ის ოღასხურაზე რო ისე ხო და შენო უკან დაიხეთო რა ხო წამოვიდნენ ეს ამთან გეკეთილი ჩვენ ვაზი მე თუ ვიყავი და წამომეჭიმენ გასალახავთ რომ აი მას მაგრამ მე მადლობა ღმერთო უშოლი მისი ამ სიტუაციაზე და ამგეთა საუბარი და ამგეთ თვითონ ანუ ბაშვილი იღებდა კაცო და ერთხელ და როდო თქვენო
მიდიო სადაც უნდა უკუმა ესე ჩვენ რაც ვილაპარაკე და გავაჩუმე და მე მოხდა რომ თელი გამსახურდია მაკურთხეთ მთლიანად და თელი ხალხი აღუდგა იმიტომ რომ საერთოდ გამოწვევა გაუკეთ არ გამოვიდა მე ხალხი თან მომედა და მოდიან და მე მოხდა რომ სწორედ რომ გამოვიდნენ და ვერ ამოიღენ ხმა და გავაჩუმე და ხალხი გაუხარდა და თელი ქუჩა ვაკურთხეთ იმის შემდეგ მაინც გაბედე ერთ-ერთმა და თქვა რომ ვინო უკუმა რომ ვაგენი გავაჩუმეთ რაღაცა და მე ზუსტად დათუნანო ბაშვილი იყო როდესაც ვიდეო მას იგი აბაგე დავამონტაჟეთ იმაში რომ ეს მე რო ვეთქვა თქვილი ვაგენი გინდა დამონტაჟებული და დათუს აპარატ გადავიღეთ იმ მეტა საუბარი და გავახსენე დათუ ბიჭო ისევე ანალოგური მასი ვარდები კაც კი ვიგენი შეცომილი არ ბიჭო ისევე იმას ამბობ მე შენ თუ შეცომილი იყო შენ ისევე ამას როგორი მიმოდებ კაც მაგრამ ესა დაბნეული ადამიანის პოზიცია კაცო და მე მაინდებოდ რომ ეს ადამიანი აი მე თვითონ მოაბრუნებს ამაზე და რაღაცა. ამიტომ არის ძალიან ბევრი პროცესები ჩემო ხალხო, რომელიც შეიძლება კიდევ ისაუბროს კაცო, მაგრამ ამ შეკითხვები ხომ არა თქვენ ამ საკითხზე ხო რა ფრიმას? მაგრამ ის ვიდეო თეატრი გადაღებული ზოსიმეს იგი მაინტერესებს ძალიან ეკრომულის მე იგი მაგმასა და ასე. აი ზოსიმესივი არა დათონანობაშვილი იყო ზოსიმ არ მოვიდა. არა ზოსიმ არ მოვიდა. რაღაც არ მინდა მონასთან გამოვიდეო და მონასერ შევართო და რაღაც ასეთი და დათო მოვიდა. და გვაქვს ეს ეს ვიდეო გვაქვს. მაგრამ თავარი რა იცი? ჯო თუ ღვთისთვის სათუმო არა თვითონ თუ პიროვნებამ არ შეინანა ეს ჩვენსგან არ წლება მისი მოქცევარიცია ეს თვითონ უნდა მამას აღუდგა კაცო პატარა რომ იგი არა ამას აღუდგე ეკლესიას აღუდგე და თუ თვითონ სინანული არ გამოხატა იმ ადამიანმა რაც უნდა გააჩუმო ხო გავაჩუმეთ ასე ვთქვი და ვერ ამოიღო ვერ ამის საკითხი და ერთი აკვიატების რაღაცები ქონდა თავ ჩადებული ეს ისულელები მერე კაც მოძულეურ სული როგორ შეიძლება კაცო ასეთი რამე კაცო რას ქვიო ამხელა წმინდანს ამაზე კალესაცინცაზე და თელეკლესიის ძინა ამაზე ჯვარცმულ ადამიანებს რომლებიც ლოცვით მეთმა მიყვანა ჩვენ ქამის პროცესებში ჩადიან ისაც უდავი და სტალინი ასე მიმასინა შედალოცილო რატო უნდა იყო გასე რა იცი მერე მოუყვანე ბევრი ეგვიპტელი მამების ცხოვრება და მოღვაწეობიდან მოუწანელი ის პატერიკებს უძახე ჩვენ ანუ ეს წმინდა გადმოცემები ჩემო ხალხო რო ერთერთ არის ასეთ რამე რომ მამე მაკარი დიდის იმაში დაცა სხვადასხვა იმაში რომ თვით წინაშე ჩემთვის სათნო არისო ჩადი ამ დამქალაკში ნახავ სამეძაო სახლის დირექტორის კი არა სამეძაო სახლის უფროზეულება და ის არისო ჩემთვის სათნო და ჩავიდა სპეციალურად იქ და გამოიკითხა ზუსტად რა მაგ თაშტარი გითხეთ და ის გამახსენდა ეს გონებაში კაცო რომ უთხრა რომ მე ვთვით მოვედი და მითხარიო რას მათ აკეთებ რა გააკეთე ასეთი შენ რო ღმერთის წინაშე რო სამეძაო საფლის უფროსი ხარ კაცო და ამ წოდებში აგდებ ხალხს კარგი მაშინ შენ ვინაიდა სამეძაოები რა ფთვისგან მოდიო მაშინ ამ კაცმა დაუწყო მოგიყობი მე რამოდენმე მაგალის იმას შემთხვევას ერთი მოუყარო თვითონ ეს კაცი თავი სამეძაო საფლის თვითონ მეძავე ხო კაცი ხოდა ერთ-ერთი ქალი მომეწონა ძალიან ფიზიკურად თო და სამკერვალოში მუშაობდა რომ მივედიო ამ ქალს უთხარიო ის ძალიან კარგი ქალია და უთხარიო რათა ხარ ცუდი იმასე როგორ ჩემთან იცხოვროს ხოდა ამ მომთხა შენ არ იცი ეს რანაირი ქალია და მაგე მაგას არ ხარ შენ გადაეცი რასაც გეუბნებიო და უთხარიო მას ჩემი აზრი მართლა მივიდა რომ უთხრა მან ტირილი დაიწყო იმ ქალმა და თქვა თავთან ხდები ოღონო ამ დამდენი ფული მომცესო და ამ კაცს რომ მივიდა ეს კაცი უნება რატო დამთავრდიო შენ და დაიწყო ტირილი და ქვითინი. ჩემი ხმარი და შუღებია დაჭერილიო. რომ ამხელა თანხა გადასახდელი თუ არა ციხიდან არ უშობენო, ისე ბატონო, იმაშო. და ამის გამო ჩემი ქმარშვილი სიყვარულის გამო ჯოჯოხეთში დაჩავალ. და რო დაიწყო ტირილი, იგი ამოიღო ამ კაცმა ეს ფული და მიცა და წადიო, ჩუმათო და შენი ქმარშვილი გამოიხსენიო. და ამით უზარმაზარი ფული მიცა. ეს ერთი და მოეფერა იმ კაცსა ადამიანზე აკოცა როგორც დაძმას და გავუშვა მეორე იყო შეთხევა ასეთი ჩემო ხალხო იმას წერია რომ იმ ქალაქს ესე ამ იმას მუსლიმანური ქვეყანა კაცო იგი ეგვიპტეს იგი და იგი გადაწყვიტა რომ მონასტრის იმას მიადგა იღუმენიას და უთხრა დედებიო ცალა თუ არ იმა იცხოვრებენ ჩემთან მოკლავთ აქ ჯა შემოშოთ უყოლოდ მოკლავთ
და იუმენია მივიდა ამ სამეძავო იმის უფროსთან და უთხრა მიშველო რაღაცა მომიხერხებ და ამან გადაასვა მონაზვნების ფეგეს შესამოსილი ამ მეძავო დედაკაცებს და მონასე შოუშვა და ამით გადაარჩინა მოიგე რაგვია დედები და ესე დამალა და მე რა მოხდა ამ მონასეში ცხოვრების დროს ამ მეძავებს ისე მოეწოდათ მონასური ცხოვრება რო ნახო მე ამას უთხრა თუ შეიძლება ჩვენც სინანულში მოვედით, არ გვინდა ეს უღირსი ცხოვრება გაწარმოო და დაგტოვეო შენ, ჩემბა ჩვენი ბატონი ხო ხარ? და მოგვეცდა მე ის უყოლას მივეცნება და მონაზრები გავხდი და შეინახე. თუ ამიტომ რას ფასავს ის ეცხოვრება ჩემო ხო? ხელაღები და არ შეიძლება შენ გამოგვიდო და ვინმე აგინო. ან кайთვა ანუ ჩვენი საკითხი არა ჩემო ხარ, იმიტომ რომ სტალინს რომ მოადგენ, შენ რა იცი ვინ იყო სტალინი და იმიტომ გამომდინარე, შენ ჩემ ეკლესიას მიგინებ. ეს ხო უტოპიაა. ვიცი მე მომისმენია დიდი მამებისგან სტალინის პროგრამაზე 30 40 წელიწადში მასონისების გეგმები ჩაშალაქ მეთვა მისი ხელი. თუ 12 20 გუნდში ერთი უდა იყო, რა ვარ შეიძლება ამ გეშინ და მეთვა გამომისი ხელი. რამე პროცესს მოიმუშავებს. ჩვენ ავიცი შევარნაძე ვინა და იმდა გამომდინარე ლაპარაკობ შე. ვინა ხარ მეთვა მისი ხელი დააშოშმინა ბევრ რაღაცები და мама ფილიპესაც მის იმაში ჩვენებაშიდაც ქონდა. რო იქნება ქართული რომელიც ჩამოიყვანს მეტი და მის ხელის შეაჩერებს აქ იმ ბოროტებას რომელსაც ზუსტად 1000 თაკაჩაღებები გაუბედურებები და 1000 რაღაცები ხდებოდა ჩემო ხარ და გამოდის რომ ჯაბა ბიჭო мама თქვენ შობლები ხო ხარ ჩემო ხარ შვილის აუგი რომ მოგისმენია და თუდად მოქცეულა ციხლი დაგიჭერიათ არ მისულ არ მოფერებულ ხარ არც ილოფო დედაშვილობა მამაშვილობა გამოხატო პატრიარქიზმი мама ის დაუშავთ ჯაბა იოსელიანი იყო და ვინცა უნდა იყოს კაცო. ვის მოწოდ ინგენ სანქციელ დაუშვათ, მაგრამ მამაშვილო გამოვიდა და წერია. გველსახმრელი დამოიუბა ზენატკბილი მოუბარი, შხამიანი მოუბარი კი არ წერია ეგ კაცო. ესა უკომარ, ესა ფანატიზმი, ესა ის უკიდურესობა ადამიანში ჩადებული ამ პარტავნობისგან და ხიბლი რომელიც მისი ჭკუით უნდა რომ ეკლესია მოაწყო. ესა საშეს შემოხალ. ხოდა შენ განიკითხე შენი თავი კაცო. ყველაზე დიდაც ხონდე, ყველაზე უკანასკნელ ჩათვალე შენი თავი მამებზე. ამგეს ყველაზე წინა პლანში აქვს თავისთავად წამოყავ და თვითონვე. აი ბოლოი კი როდესაც ახლა ვითომ და ძიმა დადო, რომ ერთადერთი ეკლესია არის ეს სადაც ზოსიმე და ეგენ, ესა სექტა კაცო. мама გაბრიელი რას გეუბნება? ძალიან დიდი თვითი აქვს უცმინეს. და ვინც მას განუდგება და განიკითხავს, სექტანტები არიან. ტიპიკაციო უნებსი რომელიც ეკლესია მიერ მაძა ეგენი არ არის არაფერულობაც აგეცინება ჩემო ხო მეთვა დაგოსოთ მეთვა გაგაძლიეროთ ხოდა ვევედროთ ღმერთს რომ ის ბოროტები რომელიც ამ საცოდავ ადამიანებს მართლა საცოდავები არის ისინი მიუხედავად რომ საცოდავი ადამიანი რომელიც ეშმაკს ემსახურება და მისეს სწორი აზრება და მეთვა დაანახო ჩვენი პატრიარქის ჩვენი მეუფე კალისათის მაძლ და კეთილ საქმეები. ახლა რა აუთხარ იქ შეკვეთრაზე მოგიყვებით კიდევ ერთხანს. როდესაც შევთით ამის. ბიჭო, რამხელა უგმური უნდა იყო. მაცხოვართა რომილის იონე ნახევსემლის მოწაფეები ეუბნება შენახა თუ სხვას მოველოდით. და მაცხოვარმა ის გარდა უთხრა რომ მე ვარ. ადგა და დაიწყო სახალხო საქმეების გაკეთება. ანუ ბრმა თვალებიო ხურს მენავიცა არი გააცოცხლა და 1000 რაღაცა და მე შემოუბრუნდა ამ სასწაულების დამის შემდეგ, იმიტომ რომ ეშმაკს არ ძალუს ეს გააკეთოს. და შემოუბრუნდა უთხრა ნეტარარია რომელიც არ შეცდებიან ჩემში. ბიჭო ახლა შემოუბრუნდი შე და ნახე რა გააკეთებს მეთქა ჩემი პატრიარქს და ჩემი მეუფეს და ამ სინოდის ჩუბეუნები. დააკეთილი ეკლესია მონაცემები აღდგა აშენდა ეკლესია მონაცემები და იწખებს საქართველოს ამ პროცესში წინსვლას ვიწખებთ. ბიჭო, აღდგა გელათის ბაგრატი ქუთაისში. მე გიკითხავ ბაშენ რაც მეფეებს ენატებოდა დემთავარ გაბრიელ ქიქოძე ყველას. აკადემია ბაგრატი აღდგა და აკადემია აღორძინდა, რომელიც დღეს თეთრი ხელთათმანები ზოგერთები შეგვებზოლა და ბევრ რაღაცები გააკეთა მე თვითო შევუნდოთ იმას. ხოდა სასავლებელი მარტო წარმოიდგინე ერთლიან სასავლებელი რომელიც გაუკვენ, ერთლიან სასავლებელი რომელმაც იმ ხელა დიდი რეზონანსი გააკეთა. რო ქუთაის სამბოლოს პედაგოგების განსხვავდება ევრომეში, იმიტომ რომ ამ სასწავლებლის როლი ასე დიდი იყო, რომ აღიზარდა ბევრი პედაგოგი, რომელიც დაუბრუნდა პლაუკან ნათელი აზროვნების სკოლებს. გააკეთა ამგეს პერიოდში მეთქი? თუ მეუბნებით, ქვერო
პულისებს მიღმა და ზოგიერთი მართლა შეიძლება არ დაბადებულა. არ იყო დაბადებული უკროსურად, ხო? ჩვენ დროს ესენი ებრძოდნენ ზუსტად ლათინებს და ამძალებს. ამ დროს იყო ზუსტად როდესაც რამოდენიმე წლების უკან ხარების ეკლესია, რომელიც ლათინებს უნდა წარწმეოდა 1000 და 1000 შეგზანები და 1000 თო ფულების მიმასა. ჩო ეკუმენეს იყო ყოფილიყო დემთავარი, რამოდო და ფულსაც აიღებდა, მეცემდა და მე ამოხდა ერთი და იგივე ჩემო ხალხი ეთყოდა. ესა ეკუმენიზმი მეუფეკალესად, რომელიც მთელი დროის განმავლობაში, რამოდენიმე თვეების განმავლობაში ომი უწევდა და მთელი ეკლესია მიდეგით პარაკლესები და კრებები რა ქვია, სასამართლოები დაგი მოუწვენ და მეუფე თავ დავიმბავოთ ეკლესიას მაინც არ მოწვენ ლათინებს. ესა ეკუმენიზმი, კაცო, არ გაგეცინება ჩემო ხო? მაგიგერ უფრო მეცად გეტყვით. ზოგიერთი და სემინარია აკადემიის ლექტორმა რო გაბედა თავის თვითონდაც ვიღაცების დამხაშების დარეკვით და პატრიარქის გარეშე და ორი იგი გასვლა გააკეთეთ სტუდენტები გაიყვანენ მოთხულებით და ადრესატ თვითონდაც ეს იმაცრი რა ქვია რაღაც აქციები მოაწყო თვითონ აბორტის საწინააღმდეგო ადირია მეუფე ახსნა გამარტებით იგი მოთხოვა როგორ შეიძლება ეს ესა თამაში ეკლესიის სიღრმეებიდან როგორც იუდე ეთამაშებოდა ქრისტეს და თავის თვითონდაც ფული ეშოვა რაღაცა და მე ამ თამაშმა იმხელაზე მიიყვა რომ თავი ჩამეკიდა საწყალო და წერია დიდი გადგომილება ექნება ეკლესიაში არა ეკლესიას თუ გადგომა იქნება რავა იუდანთან დავიწყო ქრისტეს გინება ეს შეიძლება და იმხელა კერპულსული აქ რომ ხო არ გეუნები ჩადით და მის ან ბოლო იმგეში ნახეთ რომ ერთადერთი თურმე ესენი არიან წმინდანები და ანუ თურმე მთელი სინოდი ცდება როგორ შეიძლება კაცო ეს? სად ნახე ეს? 1000 ტანჯვა წამება, ცილის ამებები, განეცადეთ ამ ხალხს და ესენი რომ ამგეთა ყოფილიყო. ერეკ დაუთებოდა. მერე მოუყვანი ასეთ რამე ჩემ ხალხს რომ ნახე დღეს რომ თელი ეს ზალები ზუსტად ლათინებს. ჩვენ ეკუმენეს ლათინებს ჩაგვიყოდოთ. ეს ზალები და ყველა ვისებს დღეს? ეკლესიას მართმადიდებლობას მაგრამ ათავს ასეთ რამე ბართლომეი რა ქვია სოფლიო პატრიარქი დატო ეხუტება პაპს ბიჭო ჩემო კარგო ჩემი გასარჩევია შენ ვერ მომიტან მე სახარებაში ვერცეთ ადგილს რომ მოციქულებს განეკითხათ მოციქული თუნდაც და ასეთ არ წერია ბიუდა შეასეთო შეისეთო მიხოთ იმისა პავლე მოციქული ამოს ასეთ რამეს ჩვენო ალუე უშო ფთისგანო დადგენილ ვარ რაცა აი განეკითხონ ადამიანი ანუ მჟავრი პირველადი მჟავრი ასაც დანიელ წინასწარმეტყველი და თვით არა მარტო ადამიანებს განეკითხავთ არამედ დაცემულ ანგელოზებსაც კიო მაგრამ იუდაზე ვერ ნახავ ესეთ იმიტომ მისი დარი იყო ერარქი იყო ეს იმიტომ რომ ეს სასამართლოს უპირატესობა მღმერთს უყრია კაცო თავარ ანგელოზმა არ გაბედა კაცო და იუდას ეპისტოლეში საიკითხა დაწერია მოსე შესახებ, როდესაც ესაუბრებოდა, კი არ განეკითხავა და კი არ დაუწყო ეგეო. უფალმა შეგაჩვენა, უფალმა გაქცეს პასუხი. თავარანგელო ასე უთხრა შეხსეს. შენ ვინახარ, რომ გამოდიხარ და სოფლიო პატრიარქებზე იმას რომ ეწყო? ვინ საიდან ჩემო ხალხო ეს პროცესები? ამიტომ არის რომ ეს არის ძალიან საშიში რაღაც მეთმა შეუმუნდოთ, მეთმა აპატიოთ და რავიც ბევრი რამე შეიძლება ისაუბროთ, მაგრამ მე არ მინდა რომ დაგგალოთ ხედა, რამე შეკითხები ხომ არ აქვს. არაფერს ხო, კარგია.